ხარ? ლენტი სად არის? ეხლა რო დაიღუპა ბავშვები, მაშინ შემოარტყეს ლენტი. მანამდე სად იყო? მანამდე სად იყო იმ ხელა ორმო რო იყო იქ? მანამდე სად იყო ლენტი? აი იმ ხელა ორმო რო იყო? ერთი წუთი სად იყო ლენტი მან? ერთი წუთი ეს ლენტი არ არის ორი ბავშვი დაიღუპა. ის ბავშვები ხო და ორი ბავშვი რო დაიღუპა, თქვენ უნდა იცოდეთ. უსაფრთხოებისთვის რა გააკეთე? ჩემი ვადიშია, მე გავჭამ ამათ პასუხს. რასაცემი თავს არიდებენ და რა. რატომ არიდებენ თქვენ? რატო არიდებენ და არ ნუ ალბათ არ სურთ რომ რეალობას თვალი გაუსწორონ. მე რა შეკითხვა მაქვს? ადამიანი ამბობს რომ აქ არ არის შენევლობა დაწყებულიო და მაშინ რას აკეთებენ აქ? ვის უნდა მოვთხოვოთ ჩვენ ამაზე პასუხი? როდის გაითხარა ეს ხელები? დაახლოებით 1-2 დღის. რა ეს ორი დღისა? მაი ამოთხრი 2012 წლიდან ამოთხრი მაი ორი. ეს მშენებლობა, მე ვფიქრობ, რომ ეს არის მშენებლობა, მათ გახსნეს ისე რომ ძველი ორმოა, მე ვსაუბრობ რეალობაზე. რა რა საუბრობ? გაგცემთ პასუხს, არ ვიცი. თქვენი აზრით ასე რატომ არის განსხვავებული აზრები აქ? მას შემდეგ რაც ხელისუფლება მოვიდა, რამდენიმე ადამიანი მოყვა, ვინც მედიას უპირისპირდება. უპირისპირდება, ეს ალბათ პირადი ინტერესია, მე ასე ვფიქრობ. აი კიდე განა რა ქენიცი? აგრესია. რა უნდა გადროოთ რა? აი გამოყვანიყავ ჩვენი ნახევარწრი ხალხი და იმას ალაპარაკებთ და აქ რა შუაშია ოცნება, ნაციონალი, ხოცი. ორმო რომელ წელს ამოთხრი ის ნახეთ შენ. მაგას მნიშვნელობა ვინ რას ამბობს. ეს სამშენებლო დაიწყო და რა დაილაპარაკა. ანუ ხელისუფლება სამშენებლო უსაფრთხოებაზე რატომ არ სცემს კითხვებზე პასუხს თქვენი აზრით? ანუ წამოვიდ მე ერთი გიძახიან, წამოვიდ. რატო გაკავთ? მოქალაქე მოსაზრება. ხო, მოგცემთ იმის საშუალებას, რომ ყველა მოდი. მეტალებში გავარკვიოთ რა ხდება? მოხდა, ცი აღარა. ვისა პასუხისმგებლობა მოთხოვეთ მთავრობას. ხო და მთავრობას მოთხოვეთ ძმაო. პატარა მცირეწლოვანი დაიღუპა? всё, აღარ აქვს ამას მნიშვნელობა. ჩვენ ადამიანები არ ვართ, ჩვენ არ დამთავრებული საკითხია ახლა. დეტალებში ყველაფერი შენი რა მაგ როგორ მოსულაპარაკე? ვინ დაანგრია? რომ დაანგრია, აი თქვენ ხედავთ ბათუმელების ჟურნალისტს, ერთ-ერთმა მოქალაქემ ხელი დაარტყა კამერაზე და გადაღების შეწყვეტა ითხოვა მან. შენ დამშვიდი. დაგიმშვიდე. მოქალაქეს ასე უნდა ესაუბრებოდე ბატონო ჯაბა. ბატონო მოქალაქე. დამშვიდით. ეხლა მნიშვნელოვანია რომ დამშვიდეთ. შეკითხვა დაგისვათ მოქალაქეს არ აქვს ამის უფლება. კი, რა თქმა უნდა, უნდა ოღონდ დამშვიდეთ. გითხრათ რომ ისრები სხვა მიმართულებით გადაგაქვთ ბატონო ჯაბა. სამშენებლო უსაფრთხოებაზე არის კითხვა. ისეთი ფონია. და თქვენ ხედავთ მათ შორის განსაკუთრებულად თქვენ, აი თქვენი პრესის წარმომადგენლებიდან და განსაკუთრებულად დამშვიდით. დამშვიდით, ყველა დამშვიდით. ნუ შეხვალ. რაღაცა ანუ იმას უყიალებენ არა დაუდგეთ გავამქნევოთ არა უკვე ამ პროვოკაციებს ყველამ დამშვიდეთ რა ემოციები რა ძალიან მძიმე მდგომარეობა ტელევიზიებს ყველა წავიდნენ მაგე ვუთხარი მეც ახლა არა მისთვის ვართ მოსული და დაუცველი ერთი და იგივე კითხვას სვამენ რა. თან ერთს გაიყვანენ, თან მეორეს გაიყვანენ და ჩვენ თმის შეფოთებას იწვევენ. მათი საქმე აი თქვენ ხედავთ რომ ხელისუფლების წარმომადგენლები ცდილობენ იმის გამოკვეთას, რომ ეს მომხდარი არის მედია საშუალებების ბრალი.